როგორ ხართ? როგორც ხედავთ, მივმართები ბრექვესტზე, არაჩვეულებრივი ბრექვესტი იყო, ჩემი ფავორიტი იყო ხაჭოს მაჭკატები. კილონახევარიც მოვემატე, თუმცა ეს ამათ უდავოდ ღირდა. ბრექვესტის შემდეგ ისევ საუნაში, მშრალში და წიმში, თუმცა მხოლოდ მშრალი საუნის კადრები მაქვს აღებული და ამ ყველაფრის მერე აუცილებელი იყო სახის დატენიანება. ამოვედი მეგობრებო, მოკლედ მინდა რომ განახოთ სტიმი და მშრალი საუნის აბაზანების მერე ძალიან გამომიშრა და გამიწითლდა კანი, ვგრძნობ კიდევაც, როგორი უკვე ისეთი არ თითქოს გადასკდომას არის. ეხლა მინდა რომ მოკლედ განახოთ ის ცოტაოდენი პროდუქტი, რაც წამოვიღე და ვიყენებ. ეს არის კლინიკის Gel Moisturizer, ორდინარის წინა ვიდეოში რომ ვიცინეთ და ვიხითხითეთ, ორგანული ასკილის თესლის ზეთი, ცივად დაპრესილი, ეს არის ტულას თვალის ბალმი, ემბრიოლიზის დამატენიანებელი, იმიტომ რომ სხვანაირად უკვე ჩემი სახისგანი ძალიან გამოშრებოდა და თვალის თმებისთვის მიშრატი jungle fever-ის თუ სწორად ახსოვს ასე ეწოდება მას. აქ დავალაგე თავის მომის საშუალებები, აქეთ მაქვს კბილის ჯაგრისი და თმის რაღაც საშუალებები, აქ გვაქვს ჩვენი დუში. ეხლა კი გადავიდეთ სახის დატენიანებაზე. როგორც უკვე გითხარით, მიკროფონის გარეშე ვწერ ახლა ამ ვიდეოს და თუ კონკრეტულად ამ მონაკვეთს ექნება ეკო, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით. პირველი ძალიან ცოტა ზეთი, მართალია მაკიაჟის გაკეთებასაც ვაპირებ, მაგრამ კანი ახლა მაქვს იმდენად გამომშრალი, რომ გრძნობ რომ ეს რო არ წავისვა, უბრალოდ კოშმარი იქნება. შემდეგ გამოვიყენებ ემბრიოლიზის. გადავდივარ თვალის ბალმზე. სახის დატანის დატენიანების შემდეგ გადავწყვიტე რომ გადამეღო რამოდენიმე ფოტო, როგორც ნომერში, შემდგომ გარეთ ბუნებაშიც. გთავაზობთ რამოდენიმე ფოტოს. უფრო მეტი შეგიძლიათ რომ ჩემს Instagram გვერდზე იხილოთ. შემდგომ გამოვიცვალე ისევ, ჩავიცი სპორტულად და გავედი სასეირნოდ. თქვენ თავად ხედავთ კადრებში, მიუხედავად იმისა, რომ არაპროფესიონალურად არის ეს ყველაფერი გადაღებული, მაინც ძალიან დიდი სილამაზე ჩანს. დავაგემოვნე არაჩვეულებრივი ქართული ღვინოები. აქა და იქ მონტაჟში სხვა დღეებში გადაღებული ფოტოებიც ჩავსვი, რომ უბრალოდ მრავალფეროვანი გამეხადა ეს ვლოგი. იცით რომ ეს ჩემი მეორე მცდელობა არის, ასე რომ იმედია ძალიან კრიტიკულადაც არ შემოფასებთ. და ეს მშვენიერი დღეც ასე დასრულდა და გადავედით დღე მეხუთეზე. გადავწყვიტე რომ ჩაგერთოთ აქედან, ეს არის გაუმარჯოს ღვინის ბარი, სადაც შეგიძლიათ რომ დააგემოვნოთ სხვადასხვა ღვინოები. სახე დატენიანებული უკვე მქონდა, დღეს ძალიან დიდი ხანი გავატარე საუნაშიც და გამოუშვი და ემბრიოლიზის დამატენიანებელი მქონდა უკვე წასმული. ეხლა ჯერად კოსმეტიქსის Slay All Day Setting Spray აიმერად გამოვიყენე. გადავიდეთ კორექტორზე, გამოვიყენებ Maybelline-ის Fit Me's და Maybelline-ის Instant Age Eraser. მე მგონი უკვე შეგაწუხეთ ამ კორექტორებით, მაგრამ ხვდებით რომ ისინი მიყვარს ძალიან. Real Techniques-ის 126 ნომერი უბრალოდ მარტივად გავუბლენდოთ ეს ყველაფერი ერთმანეთში. ეხლა დიდი სხვაობა არის, იმიტომ რომ რუჯი მაქვს, დიდი სხვაობა არის სახესა და დეკოლტეს შორის, თუმცა ამას დავაბალანსებ ცოტა ხანში ბრონზერით. ჯერ კრემოვანით და შემდგომ უკვე პუდროვანით. არ მინდა რომ ვიყვირო აქ, იმიტომ რომ სხვა დონეებიც არიან და
არ მინდა რომ ხელი შეუშალო. კლინიკის ჩაბისტიკი. მისი ნომერი არის 24 ნომერი. აი ძალიან კარგი არის კრემოვანი კონტური ასეთ დღეებში, როდესაც გინდა გამოიყურებოდე ნატურალურად, არ იყოს მკვეთრი შენი სახის მაკიაჟი, მაგრამ ამავდროულად იყო მაინც პრეზენტატიული, არის ფანტასტიკური კრემოვანი პროდუქტი, უბრალოდ ფანტასტიკური. და უნდა ითქვას, რომ ეს ჩაბისტიკი ფანტასტიკურად იბლენდება, არც ხაზებს არ ტოვებს, არც იდღაბნება, არც დღის განმავლობაში სახიდან რაღაცა არ მოძრაობს და აქეთ-იქით არ გადადის. ძალიან კარგი პროდუქტია. და საკმაოდ გამძლე, აღარც მახსოვს რამდენი ხანია მაქვს და ჯერ კიდევ არის და არის, არის და არის. ესეც და ამისი ბლაშიც. შუქი მესმის, რომ ცოტა არატრადიციული იქნება, იმიტომ რომ აქ არის საკმაოდ soft განათება და ფიქრობ, რომ მაინც ლოგისთვის საინტერესოც არის სუერთი და იგივე სეტები და რომ არ მოგესალმოთ. სანამ გადავალთ ბლაშზე, გამოვიყენოთ დღეს ჰაილაითი, გამოვიყენებ Benefit-ის What's Up highlighters. თქვენთვის ეს არის საკმაოდ ძლიერი ჰაილაითი, ასე რომ ცოტა არის უკვე საკმარისი. რომ ამან თავისი საქმე გააკეთოს. ბლაშს დღეს გამოვიყენებ. ეს ორი ხო არ გამოვიყენო. ეს არის MAC-ის Blush Please და Peach Sunset-ი Tarte's. აი ესეთი ფერებია, მონათესავე სხვათა შორის. ავიღოთ ეს ბლაში ისევ არათითით. გადავანაწილოთ ლუყებზე. ხედავთ ამ კრემოვან პროდუქტებში მაკიაჟი როგორი მარტივად მიდის. მე მგონი მეორე ბლაში აღარ მიდევ, ფიქრობ საკმარისია. ცოტას თვალებზეც დავიტან. Laura Mercier's setting powder. ფერს ქვია translucent. ამას ვიყენებ ყველაფერს დასაფიქსირებლად და თელ სახეზე გადავუბენ. დღეს გამოვიყენებ L'Oreal-ის Bronze to Paradise, აი ამ ბრონზერს და ჩემი მაკის ლეგენდარული ფუნჯით. არ მინდა რომ ბევრი დავიტანო, არ მინდა რომ ის ბუნებრივობა დაიკარგოს, რაც გვაქვს უკვე მიღებული სახეზე, უბრალოდ ცოტათი მეტად გამოვკვეთოთ ყვრიმალები, სულ ეს არის. Vivienne Chabos ყავისფერი ტუში. ცოტა. აქაც არ მაქვს და viewfinder-ით ვახერხებ დანახვას. ბოლოს წარბები ამოვავსოთ. და ბოლოს ტუჩები და დავასრულეთ ჩვენი მაკიაჟი, MAC-ის Spice ტუჩებზე კონტურად. სხვა შორის არის ძალიან კარგი ადგილი Instagram ფოტოების გადასაღებად და არა მარტო, ძალიან ბევრი საინტერესო ფოტო გადავიღე Instagram-ისთვის განსაკუთრებით. შეგიძლიათ რომ ჩემს Instagram გვერდზე იხილოთ ეს ფოტოები. შეიძლება ინსპირაციისათვის გამოგადგეთ. ეს ფანქარი ცალკეც უკვე იმდენად კარგი არის, მე მგონი აღარაფერი აღარ მინდა ტუჩებზე იმდენად
მომენატრა და დამავიწყდა, რომ ესეთი რომანტიული და ზუსტად ამ სეზონისთვის შესაფერისი ფერია, მაკი სპაისი. საკმაოდ კრემოვანი ფორმულა არის და მე პირადად საერთოდ არ ვნიშრობს ტუჩებს. არა, აღარ დავუმატებ აღარაფერს. სულ ეს არის მაკიაჟი დღევანდელი დღისთვის. მართალია ცოტათი უმზეო დღე არის, მაგრამ არც იბა. მინდა რომ უბრალოდ გავისაინო ბუნებაში, სუფთა ჰაერით ჩავყვაპო. მე მგონი რომ დღეისთვის უკვე დაგემშვიდობებით. კოცნით დროებით.